თემა ჩემთვის ყველაზე კარგი და საყვარელი თემაა. ალბათ, სიცოცხლე სიკვდილამდე და ძალზე გრძელია. თურმე, სულ ცოტა სიხარული სჭირდება იმეც. ალბათ, სიცოცხლე სიკვდილისთვის მოსაცდელია, მაგრამ ლოგინიც და მღლელია იმედის იქეთ. თუ კი სიცოცხლე უფერული ფარდით იცვლება და ფარდის აღარავინ შენ აღარ გელის. მაშ რა მამაკაცებს რა მაკავებს ამ ქვეყანაზე. თუ ჩემი წასვლით არ დარჩება თვალების სველი. ეს საუკუნე სულ ერთ წამში გამირბენს თვალწინ, არადა თითქოს სულ ფეხებით ცვითე ეს წლები. თურმე ვწდებოდი, სულ თითო ვარ, პატარა ბავში გამოუცდელი, უსუსური და უკვე უკვდები. მე ვკვდები, მაგრამ სიკვდილიც კი უფერულია. ირგვლივ არავინ სიმარტოვე თეთრი კედლები, არვინ გამიღებს გულის კარებს, არ შემიფარებს. მე ავდგები და სიკვდილის ცელს შევეკედლები. შევხედავ, სული როგორ ტოვებს უგუნო სხეულს. თურმე ღალატი განუყრელი ცოდნია სულსაც, მანაც დამტოვა. დამანარცხა მიწაზე ძალით. სხეულთან ერთად ჩემი რწმენაც უკვე ძლივს სუნთქავს. ღმერთო, მე რა ვქნა? ვის ჩავხედო თვალებში წამით? ვინ დამიტირებს, ვინ გამითბობს, რემლით საფლავს ისე არავინ. წუთიერად გამეღიმება, ვერ მინ მიხვდება, რომ ამ ღიმილს სიმწარე ახლავს. ამ დროს ჩემ ტუჩებს შეეხება მძიმე სისველე. ღიმილით რემლებს შეიკედლებს, ტკივილით ოხრავს, უფრო ძლიერად გამეღიმება, როცა შევხედავ ჩემი ტკივილით კელაპტარი დაიწყებს მოთქმას. სიკვდილის ბოლოს ხედავ, როგორ წევარ საწოლში. ჩემთან არავინ არ მოვა, არ მომიტანს ტიტებს, არავინ მეტყვის თბილ სიტყვებს და მორგებულ ფრაზებს. არვინ დამიწყობს გულზე უკვე გაყინულ თითებს. ვერ მინ შეამჩნევს ჩემს ამ ქვეყნად არ ყოფნის წამებს. ჩემთვის არავინ არ ჩაისმავს ჩავშავტანის ამბავს. თუ კი რგებია ჩემი ბედი ვინმე ამ ქვეყნად, სჯობს რომ პატარას არასოდეს არ დაიბადოს. არ შემამკობენ ყვავილებით ცრემლთა მძივებით, ჭირის უფალით სამუდამოდ დაიგვიანებს. მხოლოდ ცეტყვა და ქარიშხალი თუ დამიტირებს და წვიმის სვეთი მტკივნეულად დაიღრიალებს. როცა ღრუბელი გადმოარჩევს ბელტივით წვიმას, ბოროტის ცეტყვა დაეშვება ხშირი კოხებით. მე მაშინ ვიგრძნობ აღსასრულის მოახლოებას. და მე ამ ღამეს, ამ საშინელ ღამეს მოუკვდები. შევხედავ, როგორ ახლოვდება ფერი სიკვდილის, როგორ მოაქნევს ის უღმერთო ბნელში მოსასხამს. შავლაქს აიღებს ამაზრზენად და სიტყვა სიკვდილს ჩემი სიცოცხლის თეთრ ფურცელზე შავად მოქარგავს. შემეშინდება, მე უზომო შემეშინდება სიმარტოვის, სიკვდილის, ცელის. სიცოცხლეს ხოლმე მიტომ დავთმობ, რომ ვიცი ამ შავი ფარდის იქეთ არავინ მელის. ვიცი, არავინ მომიგონებს თბილი სიტყვებით, არავინ იტყვის სადღეგრძელოს სონისას, ჩემსას, სულის სიღრმეს კი კვლავ ჩაწვდება დარდი და სევდა. მე ვიგრძნობ სიკვდილს და ვიგრძნობ ყინულს და ვიგრძნობ ცელას. გავაწლები და ნიაღვარი. იქნება ცრემლის, ერთგული მხოლოდ ცრემლი შემცა სულ არ მშორდება, სული ნიაღვარს ვერ გაუძლებს, დროთა ქარტეხილს და ასე ოვლად უპატრონოდ ისიც მოკვდება. ეს ყველაფერი სულ წამებში მოხდება, ვიცი. და დავიწყებას მიეცემა ჩემი ხატება, ეგ არაფერი მე ავიტან, მაგრამ პირი რომ უპატრონო მკვდრებს,